저거로나 가볼게. 미 카리로 쳐보즈럽. 여러분, 지금 일단 내가 웃을 때 ვიცი რომ ვუშაო, ქალბატონო, ვიცით რომ შეიძლება ტრენის მეშვიდე პირა სამსაძი რომ შემდგა და პირა სამსაძი რუსთაველის გამზირზე. ჩამოუჩი Thank you.
აი ხარეთ. წარმატებები ნიკა. ნიკა ასე უნდა ჩავიდე. ესე ჩავედი. ესევე ჩავა? ბიჭებო, ესე უნდა ჩავიდეთ, ესე. გაიწია. არ დაუვალია. არ დაუვალია ჩვენი წისვა. გამარჯობა. ესე ჩავიდეთ. ოპ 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 როგორ გადავიდეთ ეს დაბრიდა. ან იმაში შეგვიძლია ჩასვლა პაზემკაში და პირდაპირ ზეგიდან. მიდი. ჯაბანი არ არის, ეს არის ეგზისტენციალური საკითხის გადაწყვეტის პროცესი. რა არის ეს საკითხი? ეს საკითხი არის შემდეგი: რომელიმე საწარმოებში 1 2 5 7 და 20 ამოსადი პარტიის გადასაჭერა კი არ უნდა მოვიდეს. უსწავლელი გამწევს 3 საათზე პირს. არამედ უნდა მოვიდეს იმაზე, რომ მეტამორფოზი შეიძლება საკითხის გადასაჭერად ვიდრეც არ მოგვედგინა ალბათ. რაც საზოგადოებას ჯერ უნდა ვაპოვოთაში არჩევნების არჩეულებში დაძლევს კონდა იმედი. საკითხი რომ შეიძლება ავგანაში არჩევნები ვეკრება თუ არ ვეკრება. გვეკრება აუცილებლად. ვეკრება და ხარ დემოკრატიული თავდა. აზრით ხდება ძალიან მაგრამ დაიწყო იმას ერთი არამია რომ თავადვე არჩევნები რომ არჩეულებს მაგრამ მოკლედ ეს არჩევნებია და ეკალებს ჩატარდება ახალი არჩევნები. აუცილებლად არის. მაგრამ ეს ფარმაცი არის ყველა ოპოზიციური პარტიის აღმოჩენილი ევროპული საქართველოს რევოლუციური პარტია მეოს კანდიდატი კომიტეტის წევრი. ეს პარტიის აღმოჩენილი ხო? გარკვეულად დანი მიუხედავად ყოფილა.
მიუხედავად იარაღის მოთარეში ხალხის ძალადობისა და მაშინების იარაღში აიჭერ და იგი იმასენ არაკა იარაღი ხელში დარბიყარ არჩევნების დღეს არჩევნებს და იმარჩევნებს არაკას იმარჩევნებს აუძლებს ძალადობს ხო აი მიუხედავად ყველაფერსა და ეს იყო უნიკალური ერთობა და გადანი მოვი გადანი წააგ ქართულად წარმოგიდგენია და რამდენი რამე დააფუჭე და მაინც მეტი მოვი ასაგებია ეს გადანი და ახლა ის ხარ მაგაკეთს რა პრობლემა.
სამშაძე საქართველოს არმიის ტერიტორიაზე აბაგას აბაგას აფლაერების დარიგების თავად უბანი რა არის და რა არის ძალიან ბევრი ვარ და ეს პირასაც უნდა ვანახო რა. ძველის ნაკვამი ამ დინარე რაცაც უნდა გადაავდო კალაპოტისაკის ბაინის თავის სასუბრუნებლად. ჩვენი გახდება აფხაზეთის სამაჩარი. გამოიწე, გამოიწე. არა რომელიმე პარტიის გადასაჭერა და არა უნიკალურია უნიკალური და მოუწოდე რაღაც არჩევნები ჩატარო მე არა გიმარდეს ნიკა აი ეს უნდა მოვიდეს აი ჯერი ჯერ გადაარჩევა უკეთინია ძიხეთი შეიძლება დაგო უნდა დედი სულა დაგო და შეძლო პირვადი დაუნდობა და
Ალიამ ბიჭო, ხო ზერე ახლა ჩვენ იცით სადაც ვიყოფები ხომ განშაც არ ვიცი რა ამ დიგზნობა არიზონა მიუხედავად იმისა ეს არის ის რაიონი სადაც იარაღებით ირბინეს აქ არჩევნები აქ არჩევნები არ ჩატარებულა აქ არჩევნები არ გაყალბებულა არჩევნებს აყალბებდი რაღაც პასტა ფუცრი თუ აყალბებდი ხო ეს მეერე რაღაცა დაწერეს აქ უბრალოდ არჩევნები არ ჩაატარებიეს იარაღის კონტახები უთხეს ხო ხალხს მელია იარაღის კონტახები უთხეს და ესე არ მისულა ამიტომ შეგენიაცვალე მელია ვარ ერთად როგორც არასოდეს მიუხედავად ყველაფრისა აი ერთად რომ ვიყავით მაინც იმიტომ მოვიგეთ გდანი მაინც მოვიგეთ გდანი მიუხედავად რომ აღარ უშვებდნენ ხალხს არჩევნებზე ახალგაზრდობას განსაკუთრებით სადარბაზო და გამოსულებს უკან აბრუნებდა ეს კრიმინალი და უბრძალავდნენ არჩევნების არჩევნ უბრალოდ მისვლას და აქ იქა ყველანი ვარ და ნახე და ძალიან მინდა უბრალოდ გადაიყო და გიგლა მიქაუტაძე ლელოს კანდიდატი მინდა რომ ორი სიტყვით აი განში იბრძოდა ომში იყო და სხვადასხვა ზერე ცოტა ხარი Ну, как
კაი, ბრუნდები. აუ გაურიკოთ რა ხან გაურიკოთ გაურიკოთ ყველა რუსთავეზე 3 საათზე ეკუშ ერთი გამოიგინე დიდენა დაყალბეს როდინაზე არ იფიქრეს რომ შეიძლება ამას წერე ვიღაცა შეაჩვენა დაყალბეს შეგამ შეიძლება ერთ ასწრების გამოკიდეთ ორი და გადაწყვეტილებას ვიღეთ სამი ეს გადაწყვეტილება არის ბრძოლა ბოლომ რუსთაველის გამძიც თავისუფლების მოედანი და ყველა სხვა პოზიციებზე Oh,
ვარ და ჩაკ ხალავე შაუბენ. არა, შენ მოგზავნებ. ნიკა, ნიკა, ნიკა. არ დაარტყა. არა, პროვა. არ დაარტყა, დარტყულია უკვე, არ დაარტყა. დარტყეთ ხალხო. პროვოკატორია, შემოაგზავნეს თან. მომისმინე.
Žavija da kide gvari agarma. Vela, darbevo, raski horciodebuda, znači. Kadrevši čanda. Čadne, vikne. Dara kavebde, znači. Dara kavebde. Gulli metkina, crnevelic, ano bih do Adamije. Adam, grob, ade da gušu surat, damo ih u rebodine, policijele. To je zavos. Iz Adamijanio, vi sta zijerali, ječirao. Satamašo, ijarali, kondao. Darbevi, Drozaris, Cina Hazi. Danšica Hibe.
და აი როდესაც მომიტინგეებს არბევი, ნახე ყველგან არის, აქაც როარი, აქაც როარი. მაგრამ აქ უბრალოდ ადამიან თუ ვინმე შეურაცხყოფა მიაკრეს, პირველში ამ ადამიანს კრიმინალების გარემოცვაში იყო. შუაგულში ხმას ვერ იგებდა. ხმას ვერ იგებდა ეს მართლაც არ მითხავ, ვიწავებიო შეფასებებში. კვირა 3 საათზე რუსთაველის გამზირს.